გამარჯობა, იმერვიზის ეთერშია გადაცემა ყველაფერი. მე მირანდა ჭარხალაშვილი ვარ. დღეს გადაცემის სტუმარია პროფესიის სამთოელი და ახალგაზრდა პოეტი რაჟდენ გველესიანი. გამარჯობა რაჟდენ, მადლობა რომ გვეწვია გადაცემაში. გამარჯობა, დიდი მადლობა მომიწვიეთ. ძალიან მიყვარს იმერვიზია ეს არქი და ძალიან შინაურებით თავს ამ გადაცემაში. იმედი ამზადხართ რომ დავიწყოთ ფერადი კითხვები? დიახ, რა თქმა უნდა. კარგი, დაჟე, გითხარით, როდის და სად დაიბადეთ? დაიბადე ქალაქ ჭიათურაში, შემდეგ ვიზდებოდი სოფელ ცხუკეთში, ძალიან ლამაზ, დიდარ და მწვანე სოფელში, ასე ვეთქვით. ბავშვობის დიდი ნაწილი სად გაქვთ გატარებული? ბავშვობის დიდი ნაწილი მაქვს გატარებული მშობლიურ სოფელ ცხუკეთში. ხედავს, ეტაპობრივად დავდიოდი სხვაგან ზღვაზე და მთებში. რაფერია ბავშვობა თქვენთვის? ბავშვობა არის ნამდვილად უამრავი ფერი და ძალიან, ძალიან ბევრი ამ გასახსენებელი. აი მაგალითად, თვალწინ მიდგას მდინარეზე, როგორ დავდიოდით ბავშვები, როგორ ვეთობოდით. სამწყესურში რიქტა ფელას თამაშობდით და რა ვიცი, ძალიან ბევრი ამ შემიძლია გავიხსენოთ და აი მაგ ფირივით ვახურ მაგ წლებს უკან, ასე ვთქვათ, ტანში მაჟიელებს და ძალიან მაგარია ბავშვობა. გაგვეცანით თქვენი პროფესია. ჩემი პროფესია სამთოელი, გიორგმოყვანი, ვარ შუქუთის მაღაროში. აი ჩემთვის რა ვთქვა, აი ძალიან პასუხისმგებლიანი საქმე. ხედა, აი სხვა იმაზე ფიქრი არ შეიძლება, რომ შედიხარ იქ, სხვა იმაზე ფიქრი არ შეიძლება მაგალითად. ხედა, აი პოეტურად ვიტყვი, ლექსი შემიძლია მოვაყოლო. კი ბატონო. მაღაროზე, აი მაღაროს მუშა, რას გზნობს, რომ შედის და რის გამო შედის ეს სიტყვით. მაღაროს მუშა. მოწმენდი ზეცას, ნაღვლიანი თვალს გადავლებ, დამზის სხები მიგაცილებს, გვირაბის წიმპირს, თურა გაწუხებს, რა გაჯავენ არაფერს ავლენ, ბანცალ ბანცალით, მიუხვები დაბურ გზიპირს, მიწის სინესტე, მოდი შენში ძვლებამდე ატანს, დამდგარმა მტვერმა ამოამსო გურები ფილტვის, დაეძებ იმას, რაც არასდროს არ დაგიკარგავს, სიმდიდეს ეძებ, არა შენთვის, არამედ სხვისთვის, ღურე ფულებით, ამოვისო სხვებმა ხურჯინი, და მთელი ღამე ატარებენ ბიზნესზე ფიქრით, შენ კი გროშებად გაყიდული, გახარ მუნჯივით, და ვერას ხედავ, თუ რა ხდება გვირაბის იქით, თუნდაც ხედავ და კოგოსავით ბეჭებზე გაზის ბანკი, რომელიც ეშმაკივით გასდეს და ტანჯავს და უფიქრდები წასასვლელი, არა გაქვს სხვა გზით ახალგაზრდობის ოქროს წლებსაც მიწაში მარხავ. ძალიან საინტერესო ლექსია, ასახავს ნამდვილად მაღაროლის დამოკიდებულებას თავისი სამუშაოს მიმართ. სამთოელი ხართ რაჟდენ პროფესიით, მაგრამ თუ გიფიქრიათ სხვა პროფესიის შესწავლაზე? დიახ, მიფიქრია, რა თქმა უნდა, დიდი სიამოვნით მოგვაწევდი გაემოს დაცვაში, ნაკრძალების მოვლაში და განაშენებაში. რატომ? გიყვართ ალბათ ბუნება? ძალიან მაგათ მოყვარს ბუნება. ბუნება არის მართლა ჩემთვის ყველაფერი, ვერანაირი ნახატი და ვერანაირი შეედება ბუნებას. ისე ძალიან მოყვარს ბუნება. გაგოცანით თქვენი ოჯახი. ჩემი ოჯახი, დედა, რომელიც ძალიან მიყვარს და ვიდრე შემიძლია შეუთვალო, დედა ძალიან მიყვარხა, მამა, რა თქმა უნდა, მამას მიყვარს და მაია გველესიანი, რომელიც ერთად გაზრდილები ვართ, აი ბავშვობიდან ერთად ვიზრდებოდით და გაბედნიერებულია ძმა, ჩემს ხელში გაზრდილი, 5 წლით უმცროსი, ჩემზე 91-იანი ზვიადი, რა თქმა უნდა, გველესიანი. ჩემი ძმა სამთოელია, მუშაობს, დაცვაში მუშაობს ჩემი ძმა. ჩემი და ასწავლის ბაღშია, ძიძათ აი ბაღში. ასწავლის მანდიეთის ბაღში, ასწავლის ძიძათ ჩემი და... პირველი სიყვარული მეწვია, დაახლოებით ვიყავი 16-17 წლის. მეწვია იმასაც ვიტყვი, რომ იყო საჩხერელი გოგო იყო, ძალიან დიდი მოგონება აქვს ჩემში პირველ სიყვარულს.
ეცელ ლექსიც დაუწევე და კაიოში გამოსასვლელი კაიოში დაუტოვე და მე წამოვედი. ავე ტაქსი დაუტოვე გამოსასვლელი კაიოში წამოვედი და ნახა თუ ავე ლექსი ასე იყო, რასუები იყო სახელი გვარი და მაღაზია აწყობილი ლექსი. მოეწონა, როგორი რეაქცია ქონდა? იგი რა თქმა უნდა მოეწონა. არ შეიძლება ისეთ ლექსი იყო, არ შეიძლება და ვერ მოეწონებოდა. სიყვარულზე თქვენი ერთ-ერთი ლექსი მოგვიყევით თუ შეიძლება? სიყვარულზე წავიკითხავ. ფიქმა უძილობით ღამე გარღვია. თვალეტოტებს შეაკავით გახლართული. ამჩნევ აიმანზე ნისლის ნაბადია. იგი შუქებია ყველგან გამორთული. ოთახს უშენობის სუნთქვა შეერია. წვიმა ჟოლოფიდან მოჩუხს მოაკაკე. ახლა უშენობა ისე მომერია, როგორც დაქანცულ კაცს. ძილი მონავალდე, ქარმა თავები, ქროლვით გადაკოცნა. გულში მონატება ვეღარ შევინახე. მერე სასწაულმა უფრო გამოოცა. ზეცის აინიდან მორჩანს შენი სახე. რა ფერია სიყვარული რაჟდენ? სიყვარული არის მრავალფეროვანი, რომლითაც არის გააჩნია ვინ როგორი ფერით უყურებს და როგორი გზნობით შეხედა მის სიყვარულს. თუ სიყვარული არის მრავალფეროვანი. რას ნიშნავს თქვენთვის სიკეთე? სიკეთე არის ჩემთვის ისეთი რამ, რომელიც პირველ რიგში თავათვე მაყოფილი და შემდეგ ჩემს ირგვლივ თანთანან მდგომები არიან მაყოფილები. ეს არის ჩემთვის სიკეთე. ანიჭებმართ მოგვიმართ ღიმილს და ბედნიერებას და ამასობაში ზერემ წუხარებას. ეს არის სიკეთე ჩემთვის. ღმერთის თუ გწამთ? კი, რა თქმა უნდა, წამს ღმერთის. ვარ ქრისტიანი მართლმადიდებელი და ფასას ვატარებ მასთან შესაბამისად და ძალიან მეგობრობა წამს და მეშინიერ მეთის კიდეს. მეგობრობა არის, როგორ შეგიძლიათ დაასრულოთ? მეგობრობა არის, პირველ რიგში მეგობრობა არის ძალიან ბევრი, შემიძლია მეგობრობასაც ვისაუბრო. მეგობრობა არის საყდენი, ძლიერი საყდენი არის მეგობრობა და ცხოვრების მეგზური, რომელთაც აი შეიძლება სხვას ვეუთხა, უთხრა მეგობრობას და რომელთაც ძალიან ბევრი ამას გადაწყვეტ მეგობრებთან. ეს არის მეგობრობა. ნამდვილად ძალიან ძლიერ საყენი და ცხოვრების მეგზურია ეს მეგობრობა. სამშობლო, მშობლიური ქალაქი და სოფელი რას ნიშნავს თქვენთვის? სამშობლო საქართველო, მიამაყება ვარ ქართველი, ხმამაღლა შემიძლია თქვა. მშობლიური ქალაქი ჭიათურა, რომელიც მართლა ძალიან მიყვარს ჩემი ქალაქი და აი მე ამისაუბრია ერაყზე, ერაყში ვიყავი 6 წელი მსახურობდი ჯარში და ერაყში ვიყავი და სიმღერა როა ჩემი სახკარი მობივიდნენ თანამდელოა. მაგ იმაზე წინატანში მაჟიელებდა აი მაგ სიმღერაზე და აი სამშობლოა ჩემთვის ყველაფერი და მშობლიური ქალაქი ჭიათურა. ალბათ ჭიათურაზე 16 წელს ვიყავი სადაშემ შვილებიდან ერთი ლექსი დავწერე ჭიათურაზე და შემიძლია ეს ლექსი წავიგე. ისმენთ? ჭიათურა. ლექსის მუზად მოლელიდან საოცნემო ქედები, ზისხიებში მოლელივე ღუღუნებენ მტრედები, კლის ღმულიდან იმზირება, ენ ძელა და გვირილა, ყუში ტკბილა ჩამჩურჩულებს, ამ ღვეული ყვირილა, ვაგონებმა ცა დახიეს, დაღუბლებში ცოცავენ, ცა დაფრენი ჭიათურებს თაგოები ლოცავენ, მარგალიტი ბოლის თვლებით იფანტება ღუბლებად, სალი კლდედა, შავი ოქრო, ერთად მესაუბრება, ძმებო, ქონეს ერთმანეთის, შეგნება და გატანა, ანგელოზი გვედით გვიზის, შორს დავეძებს სატანას, კაცხის სვეტი წმინდა ღვიმებს, სამურად უგალობს, გამილოცე, გამილოცე, ჭიათურა, უფალო. და ნამდვილად გაგვილოცე ჭიათურა, უფალო. საყვარელი ადგილი გვითხარით რაჟდენ? საყვარელი ადგილი არის ჩემთვის თეატრი, რომელიც განვითარები ყველანაირად თეატრში. და მაგას საყვარელი ადგილია ჩემთვის არასდროს. საყვარელი ქუჩა და რა ფერია ეს ადგილი, ეს ქუჩა? საყვარელი ქუჩა არის ჩემთვის ჩემი ქუჩა, ბარათაშვილის ქუჩა, რომელიც მართლა ძალიან მიყვარს და როგორც იმაზე მეუწყვი, როგორც ჩემს სოფელში სუბეთში ისე მშვიდები იქ, მაგრამ ანალოგიური მამშვიდებს ჩემი ქუჩა, ბარათაშვილის ქუჩა. რაჟდენ, თავისუფალ დროს საინტერესოა, თუ გაქვთ თავისუფალ დრო, რას აკეთებთ? თავისუფალი დრო მაქვს ცოტა იყოს, ცოტა და თავისუფალ დროს ვერთობის სპორტული თამაშებით. მიყვარს თევზაობა, ძალიან მიყვარს თევზაობა.
და რა თქმა უნდა ზეხანს აგვისი თეატრი. სადი მოგზაურობდით? ვიმოგზაურდი ბოშობის სოვილია, ვიმოგზაურდი რომში, ვენეციაში და ამასთან ერთად ჯერ ჩემი ქვეყნის საქართველოს ყველა კუთხე კუნძული არ მოხსნახული და ერთში ვიმოგზაურდი საქართველოს და შემდეგ იტალიაში. რაჟდენ, რას ფიქრობთ ევროპაზე? როგორ ფიქრობთ, არის თუ არა ევროპა შესაძლებლობა? ევროპა არის მსოფლიოს კულტურის ცენტრი თითქმის ყველა სფეროში. აი ამაში ვიზიტ ევროპაზე. უფრო მეტი გასაქანი, უფრო მეტი შესაძლებლობა არის თუ არა ახალგაზრდებისთვის თუნდაც ევროპა? როგორ ფიქრობთ? კი, ევროპაში აუცილებლად უნდა იყოს შესაძლებლობა, რომელიც მათ მსოფლიოს კულტურის ცენტრია ყველა სფეროში. და აი ახალგაზრდობა ძირითადად ევროპინა რევოლუციის გასაქანს და განათლებას. განათლებას, დიახ. ნუ ბოლო კითხვა რაშდენ, თქვენი კითხვა ხელისუფალს. ჩემი კითხვა ხელისუფალს? აი ძალიან ბევრი კითხვა, ერთ-ერთი კითხვას ვიტყვი თუ რამდენად ფიქრობს ახალგაზრდების მოვლაზე და განვითარებაზე. აი ამას ვეტყოდი ხელისუფლებას, რომ თავი მომავალთობით იწება ყველაფერი და მომავალთობის ზონაზე და განვითარებას უნდა მიხედოს. მადლობა რაჟდენ. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ძალიან საინტერესო პასუხებისთვის და ასევე თქვენი პოეზია წარმოგვიდგინეთ დღეს. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. დღეისათვის სულ ეს იყო. მე ზუსტად ერთი კვირით მომდევნო ხუთშაბათამდე გემშვიდობებით. მადლობა რომ გიყურებთ.